არჩინო ბავშვების ფასი რა არის და ერთხელაც აკრო გაცლებით მეტი დრო არისო დაბადებიდან 5 წლამდე ვიდრე 5-დან 25 წლამდე იმიტომ რომ ეს ბავშვი ატირულ წიმას რო უყურებს და ყოველი წიმა და თოვლი და ყველა იყო გალაქტიონისთვის ვაზებსაველასთვის და ფიროსმანისთვის როგორც პირველი გამიჩნდება ვეკითხები ბატონ რეზო თაბოკაშვილს, ბატონ რეზო ჩხეიძეს, ბატონ ნიკო ჩავჭავაძეს, ბატონ გურამ დოჩანაშვილს, ბატონ ოთარ ნოდიას და ბატონ რომან მიმინოშვილს და ვიღებ ისეთ იმას გამჩევას, ეს ხავდა აღარ არის. და იყოს თავის მკითხველი. რომ იმიტომ რომ მკითხველი თავისთავად არანაკლები შემოქმედი, იმიტომ რომ წერალი არსებობს, რომ ამიერ დააკლოს მკითხველს. აი თქვენ ლიტერატურის სიყვარული მარტო წიგნის კითხვა გონია. მაგრამ რასაც წაიკითხავ, იმას გააზრება ხომ უნდა? ერთი ის ვიცი რომ აი რამდენიმე თვერ გავიდა ეს უცოტა უცებ აი რაღაცას დაინახავ ნამდვილობებს ვერ წერ ერთადერთი აი 9 აპრილზე მაქ ორნი აქაიქა ასე ვთქვა ცხელგულზე რომ დავწერე და რო გავარ რამდენიმე თვეს უცოტა და ხანახან 2-3 წელი და რო ატყობ რომ ვეღარ გაექცევი აი მე მოკიდებ ხოლმე ხელს და ზოგი აი კარგი მწერალი წერს კაფეებში წერენ ეგეც გაუგებარი მე მარტოობის ფასი არაფერი არ არის რატო გიწერია თქვენგანო ჩვენ გავემარჯვებთ რომ ეუნებიან ამცეოს და ესაა ღმერთმა დაგვიფაროსო მეუთხე იმიტომ რომ გამარჯვებას კარგია თქვა მაგრამ სიმართლე რომ გამარჯვებს მაგრამ გამარჯვებით მე ძალიან ხშირად ხდებიან იმ წინა დამარცხებზე უარესებიც კი და გამარჯვება ხანახან აფუჭებს ისეთ ხალხს ორიგინალი წერალი იყო ჩამოსული ითვლებოდნენ ესეთი თანამედროვე ნუ ცოცხა კლასიკოსებთან და ეს კაცი მეუბნება რომ ისა მე ისეთი ვედნიერ ვიზდე თავი რომ საქართველოში ესე უყვართ კიპლინგი და თუ შეიძლება ისა ორ კვირაში რომ ჩაუბრძანდეთ თქვენ ჩემთან ფონი ლივერპული თქვა შემლური ქალაქშიო და იქიდან ჩემი თვითმფრინავით გადავფრინდეთ ინდოეთში და კიპლინგის საყვარელ ადგილებს გაჩვენებს ჯუნგლებში და აქ ზის ვინ ეყოლებოდა იმას თარჯიმანი დაკარებული გაგებიშნიოდა ვერ შეუნები რომ დივიზნოი ვარ საქნა დიდა დამნეული რომ ხელ ჩაქრეულით შევზე მე მინდა დიდი სიამოვნებით გამოაცხადო ლიტერატურული პრემია საბა ქართული ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის გადაეცემა ბატონ გურამ დოჩანაშვილს. ხანდახან ყოლა ზნელი და სერიოზად ამდენად ეკითხება. ძალიან